გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ნიკოლოზ დანაშვილი და დღეს ჩვენ გადავღებთ Fish ცოტა აქტიურად უნდა ვიყოთ მეგობრებო. აქტიურობა ძალიან მაგარია. ცოტა ხანი ცოტა ვითამაშე მეგობრებო. მეტი არ ვიწყენთ, რაღაცეები ვიყიდე. არ მახსოვს ნავი რო ვიყიდე თუ განახეთ. ისა წინა ვიდეოში იყო თუ ისე ვიყიდე. ნუ გეტყვით რატო ვითამაშე ცოტა. მოკლედ ვიდეოს ვიღებდი და მერე ბოლოს, აი სულ ბოლოს რო ვრჩებოდი, მაგ დროს ხმაური იყო რა და მაგის გამო იმას ვქენი რა, გავთიშე ვიდეო და თავიდან გადაღებიც არ მინდოდა და მერე სადღაც წავედით, მერე მოვედით, მერე ეხლა ვიღებ თავიდან და რაღაცები ავიღე რა. გავყიდე და 1729 ისა კოინი მაქვს, კოინი არა, დოლარი რა, რაც გინდა დაარქვით. და ასევე ავედით 90 სტრიკზე, 9 ლეველზე და ეს ვიყიდეთ რა. 1500 იღერდა ეს და იმის ფული ამოვაგდეთ. ახლა მივდივართ Forsaken Shores-ი, ძალიან მაგარი სათევზაო ადგილია, ვინც არ იცით ეს ადგილი, აუცილებლად მიდით და ნახეთ, ძალიან მაგარ თევზებს დაიჭერთ. მეორე რაც მინდოდა მეთქვა, რომ მაგრამ მეტი არაფერი არ მინდოდა მეთქვა. უცბად შევყევი და ლაპარაკში და მეთქი მეორე რაც მინდოდა მეთქვა, შევყევი ლაპარაკში უცბად. მაგრამ კაი თევზებია, მოგეწონებათ, იმენა აქ ერთი 10 თევზში 1000 დოლარს იშოვი. ასევე ძალიან კაი თევზებია. ჩავიხვიე რადიუსავით. რადიო იხვევს, არ ვიცი, მაგრამ მე ჩავიხვიე. ერთი და იგივეს ვამბობ. ეხლა მივიდეთ. ავიღოთ სტრიკები. აი ეს ყველაზე ცუდია, რომ აი 15 წუთზე მეტი ხანი არ შემიძლია ვიდეოს დადება. აი ეგ ძალიან მაწუხებს, რადგან აი 15 წუთზე მეტი ხანი და ვიდეოს დადების უფლება რომ მქონდეს, ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ არა გვაქვს. რაც ძალიან ცუდია. ნუ თუ არ გჭირდათ, დაგიმტკიცებთ შემდეგ ვიდეოში. ამ 15 წუთიან ვიდეოს გადავიღებ და განახებთ თუ არ მადებინებს 15 წუთიან ვიდეოს, მაგრამ მე მინდა რომ აი 20-ში 25 წუთიანი თითო ვიდეო იყოს, მაგრამ YouTube იმაშება. ნუ თუ იცით ამის ის როგორ უნდა გამოვასწოროთ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარში, წავიკითხავ და გამოვასწორებ. ასევე შემდეგ ვიდეო მინდა გადავიღო სხვა თამაში, სულ Fish-ს რო არ ჩავაგდეთ. ნუ ასწორებს Fish-ი, მაგრამ ეხლა სულ Fish ხო არ გადავიღებთ, მთელი ვიდეოები Fish-ზე ხო არ იქნება ესე შეძღვნილი, მიძღვნილი უფრო სწორად. ესე არხებს შევქმნი, ერთი იქნება Fish-ის, ერთი ისა, ეგ მომავალში ჯერ ეს ავქაჩოთ ეს არხი. ვქაჩოთ რა Brawl Stars-ის აქაუნთია ძმაო. ოპა, აი უყურე, აი 41 კილოიანი. ოპა, რა იყო ძმა? მშვიდად ძმა, მშვიდად. იმენა იხტუნავ მთელი ის შემოიარა მსოფლიო ხტუნავობით. Shake, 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 shake. რა თამაშ ვაპირებ არ ვიცი, მაგრამ რამე თამაშ მოვიფიქრებ და გადავიღებ. ნუ ერთი ორი თამაში მაქვს იდეაში რა გადავიღო. მაგრამ დაზუსტებით არ ვიცი და ვერ მოგაწვდათ ვერაფერს მეგობრებო. აი მე ფიში არის დამამშვიდებელი, პროსტა აი 30 მინუს პროგრესი რო შეგხვდება, აი მან დაგეხა ჩემო ძმაო. ჭამი ძმაო, ერთი ჭამი ძმაო, ერთი ჭამი. დღეს 100 სტრიკზე უეჭველი უნდა ავიდეთ. ავიდეთ. თ თ თ თ. შეიკ, ოპა, ავიღებთ უეჭველი, ვიღებთ კარგი თევზი. ოპა, ოპა, კაი, კაი, დაწყნარდი, ოპა. ეს მაგარი როდი ვიყიდე რა, როდია ძმა, ყველაფერს მაგარს მიგდებ, მაგდებინებს. ვა, ესეც. ეს მაგარი როდია ძმა.. მაგარი როდია, მაგარი როდია, იყიდით აუცილებლად. იყიდით აუცილებლად ეს როდი გირჩევთ რომ იყიდოთ, იმიტომ რომ კარგებს ვაგდებ ჯერჯერობით ერთი ხუთის გარდა. კარგი დავაგდე. ნახოთ რამდენს მოგვიმატებს 10 თევზი. ნუ დაახლოებით 1000 მოგვიმატებს, წინა ვიდეო გადავიღება რა. რაც გინდა. მე თან დრო არ გაგვივიდეს. დრო არ გაგვივიდეს. Amazing-ი არ მინდა კაი ხომ იყოს. Perfect amazing-ი ისე არ ვიცი რა შვება. მაგრამ მე მგონი პროცენტებს აძლიერებს, ალბათ დიდი ალბათობით ეგ იქნება, იმიტომ რომ რა perfect-ი და ის არ ვიცი რა შვება. აა ბანძი დავაგდეთ ეხლა. ეხლა უკვე ბანძებში ვართ. აღარ იყიდოთ მეგობრებო. გატყდა სახელი ამ როდის. რო გინდა 19 კილო ცუდი არ არის, 19 კილო ცუდი არ არის. 19 კილო ცუდი არ არის. ბოდიშით მეგობრებო. Shake, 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 shake. ჩემი პატარა და მღერო და წეღან იმედია არ შეგიშლით ხელს. არ შეიშლეს ხელს სიმღერებითო. აა 10 კილოზე ნაკლები ჯერ არ დაგვიდია იმ რაღაცეების გარდა. იმ ორი რაღაცის გარდა. ხო. ორი რაღაცის გარდა არ დაგვიგდია. მე მგონი ხო, არაფერი არ დაგვიგდია ორი რაღაცის გარდა. დანარჩენი სულ 19, 19, 22 და კიდევ რაღაცა 45. კაი ბიჭო, რა თევზებს მატენი, ისეთი თევზი მაინც შემატენე, რა იყო? არ გიყვარ ვარ, აი იმენა არ უყვარ ვარ. იმენა არ უყვარ ვარ. ბაზარნეტ, ძმაო, ბაზარნეტ. არ გიყვარ ვარ ხო შენ, მაგივლე შენ, მაგივლე, მაგივლე. აუ. შეიძლება კი ეს რამე ჩავრთოთ. და ესე გავე ესეც. თორემ მე შეიქს რო ამ ამბაც კიდევ წინ წავალ და გადავარდები წყალში. ზღვაში უნდა მეთქვა, მაგრამ ზღვა არ არის ეს. მდინარეც არა, ამ მდინარე არის. აი ბიჭო რა ეს მაგდებ მეთქი გავასახელებ ამ როდს მეთქი და პირიქით იმაშვება. პირადად პირიქით იმაშვება. ე მაგას მერე გავხსნი. მეზარება ახლა მაგის გახსნა. 98. ნელა ვიქოჩებდი მენა ფიში. ფიში მაგარი მოხოდილები გავიჩითებით მალე. და ოპა. თორე დრო არ გაგვექცეს თორე. აი ეს 15-ზე აი იქ რო არ იყოს ახლა. აი ოპა. ახ მე ეგ რო არ იყოს ახლა აი YouTube-ზე ჩემთან დიდი ალბათობით აი 15 წუთზე ნაკლები ისე დავგუგლავ. დავგუგლავ და გავიგებ რატომ არ მატებინებს 15 წუთზე მეტ ხანს. იმედია გავიგებ. და ასტრიქს მივუახლოვდით. რაც კარგის მაჩვენები უნდა იყოს ასე სტრიკი. სტრიკი. სტრიკაძე. სტროკაძე. სტროკავენ ძმაო, სტროკავენ. არ იცი ვერ ხედავ, ვერ ხედავ სტროკავენ, სტროკ ბორბილებმა ხო იმენა გამიხურეს ქმე. მოდი 105-მდე ავიდეთ, გავყიდოთ. შემდეგ ვიდეოში კიდევ გადავიღებ შემდეგ ვიდეოს. აი პატარა ნაწილებია, იმენა. პატარა ვიდეოებს ვიღებ და აი ძალიან მალ-მალე. პატარა ვიდეოებს და ძალიან მალ-მალე. მალ-მალე, მალ-მალე, მალ-მალე. მალ-მალე. წესიერი თევზი მაინც ამიგდე, რა იყო რა, არ გიყვარ თუ რა ხდება? არ გიყვარ თუ რა ხდება? აი ესე თევზი თუ მიდის, თევზის საუბარი, 15 კილოს არ ჩამოუცელია. ვიდეოს თავიდან თუ გინდათ უყურეთ. აი 15 თევზი, ისა რამდენი თევზი დავაგდეთ? თევზი ოღონდ ბორბალზე არ ვიძახი და რაღაცებზე.. ჩემ მიზანს ვიდანც ვალე ძმა. ხო, რას ვიძახდი? ჩემ მიზანს კი არა. რას ვიძახდი? რას ვიძახდი გამოვიძნა? ხო. თევზებს, აი თევზები რომ რაც დავიჭირეთ თევზები, არ ვიძახი ბორბალზე და რაღაცებზე. 15 ლოზე ნაკლები არ ყოფილა. ოპა! აუ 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 ეხლა სერიოზულად, ეხლა სერიოზულად, ეხლა სერიოზულად, ეხლა სერიოზულად, ეხლა სერიოზულად. პა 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 პა. ოპა, აა easy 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 easy. ავიღეთ. ოპა, მაგარი თევზი იქნება. ჩემ პატარა დის ხმას თუ გაიგებთ, მოდი გიხდით წინასწარ. იმიტომ ხანდახან თავისთვის მღერის ხოლმე. 5 წლისაა. და თუ გაიგებთ, ბოდიშს გიხდით, თუ შეგიშლით ხმას. ოპა, აი უყურე, უყურე, რა მაგარ რაღაცას ვაგდებთ, აი პროსტა რა. ამაზე მაგარი რამე შეიძლება დააგდო? არანაირად ძმაო, არანაირად. 15 კილოიანი გორაკი. ვიდეო არ გადაგვივიდეს დროზე უნდა იმართონ თორე. აი მე ნახე 15 წუთზე მეტი რო გამომივიდეს. და აი რაც ვნახეთ ასაიდითებელი ყველას უნდა ფული, თორე აი თავისი ის ჩანს შუაზე აი ში გადაკვეთილად ჩანს, აი მაგალითად ფილმორა თუ იცით, ფილმორა არის ერთი დიდი დასაიდითებელი და დავაიდითე რა და მეთქი იმას რომ დავასეივე ვიდეო და ესე გადაემენა მთლიან იმაზე ჩანდა ფილმორას ფოტო, თუ პრემიუმს არ იყიდიო. და მეთქი თავი დამანებ ძმა, მეთქი მე შევნია ედიტის გარეშე დავრჩე. მაგრამ მაქვს კიდევ რაღაც იდეა. მოკლედ ბევრი ჩალენჯი კი არ მჭირდება, მაგრამ მაქვს იდეა. ჯერ ვერ გავაკეთებ, ტელეფონში გადავიტან ხოლმე ამ ვიდეოს, CapCut-იდან გავიყიდი ხოლმე, ვიყიდი კი არა, გავაკეთებ, დავაედიტებ, მერე გადმოვიტან მაგ დაედიტებულს კომპიუტერში და მერე ავტვირთავ და ბევრ ვიდეოს ვეღარ შემოგთავ აზერთ. ამიტომაც ბევრ ვიდეოებს უნდა დაემშვიდობოდ. დაემშვიდობოთ. თ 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 ან ეგრე უნდა გავაკეთო პროსტა ერთი ნახევარზე მეტი, არა ნახევარი ხო რა. შეიძლება ნახევარზეც მეტი დამჭირდეს და დავაედიტებ ხოლმე ნახევარზე მეტი შეიძლება დამჭირდეს დაედიტება. აბა ნახოთ. ოპა, აჰა, გითხარით მეგობრებო, შეხედით. 1600-იო, ესა 15 თევზში. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის მეგობრებო. მე ისე დავასრულებ რაც გეუბნებით. ხო, ნახევარი საათი, ანუ ვიდეოს ხო ვიღებ 15 წუთიანს. ამის მერე რაც შეიძლება გავაკეთო. მე რაც შეიძლება გავაკეთო, გადავიტანო CapCut-იდან, მერე დავაედიტო, იქ რაღაცები შემომოკლო რაღაცები, იქ ცალკე ნახევარი საათი დამჭირდება და ერთი 45 წუთი ერთ ვიდეოს დამჭირდება, მაგრამ შეიძლება ისე გავაკეთოთ, რომ ანუ არ დავაედიტოთ და ისე დავდოთ, როგორც ეხლა ვაკეთებ. ნუ მაგაზეც დამიწერეთ კომენტარებში როგორ ჯობია. მითხარით აუცილებლად როგორ ჯობია და ისე მოვიქცევი. ეხლა კი გვემშვიდობებით მეგობრებო და ნახვამდის.